როცა საქართველოს უტევდა მტერი, როცა ტიროდა ქართველი ერი, როცა საქართველოს დიოდა მტვერი, იხოცებოდა ბავშვი და ბერი, როცა ბავშვების ისმოდა ტირილი და როცა შავებს იცვამდა დედა, როცა ისმოდა სიმწრის ყვირილი, როცა სუფევდა ჩვენს ირგვლივ სევდა, იჯდა ხის ძირას დაჭრილი კაცი. საბრალო მტრისკენ ვეღარ გარბოდა. ობლად მიგდებული ჩვენი ჯარისკაცი ჩაფიქრებული მისთვის ამბობდა: ღმერთო, მომეცი ადგომის ძალა. მე მინდა ჩემს მტერს გული გავუპო, მსურს რომ გავიქცე მე მტრისკენ ჩქარა ჩემი სამშობლო მას არ გავუყო. ღმერთო, მომეცი ხელი რომ ავდგე. მსურს ჩვენი მტრების დავლიო სისხლი, მომეცი ძალა მაგრად რომ დავდგე და რომ მოვიკლა მე მათი ზიზღი. მწამს უნდა მოვკვტე, დავლიო სული. გახსოვდეს მუდამ მიყვარდი საქართველო, მალე გაჩერდება მებრძოლი გული, იქაც მეყვარები ჩემო სანატრელო. დედა მაპატიე, უკან ვერ უბრუნდები. ვიცი შენი გული უკვე გაწამდა, გიხსენებ დედი ნაზად ვბრუნდები, გახსოვდეს მტერი ჩემით გამწარდა. ქართული მიწის ვკვდები ფერებით, ძმებო, მომიგონეთ, დაცალეთ ბოცა, მე თქვენ მიყვარხართ მუდამ გეფერებით, არ დამივიწყოთ დათვრებით როცა. ვიცი მებრძოლნო უკვე მოვკვდები, მტვერი შემაკვდა მე 10 კაცი, მესმის რომ უკვე ვეღარ მოვრჩები, მტერი ჩვენს თვალში სულ იყო ვაცი. თქვა და საბრალომ დალია სული. ის იქვე ხესთან მიწაზე გაწვა. მისთვის არასდროს მეფობდა ფული, პატივი იყო სამშობლოს დაცვა. მართლაც ასეა ქართველი კაცი, სიკვდილის წინაც მუდამ ილოცება. თუ კვდება ერთი ჩვენი ვაჟკაცი, მტერთა 10 კაცი იქვე იხოცება. ამ ლექსის წერის დროს არ ვიცი რატომ, მაგრამ ცრემლები ჩამიდგა თვალში. ჩემო სამშობლო, მე მუდამ გნატრობ, ჩვენ შენს წინაშე მუდამ ვართ ვალში.